საახალწლო სამზადისი მიმდინარეობს რუსთავში, სადაც ქალაქის მთავარი ნაძვისხისა და საახალწლო ილუმინაციების ანთება 25 დეკემბრისთვის გეგმავენ. საახალწლო სოფელი რუსთავში ახლად რეაბილიტირებულ ახალგაზრდობის სკვერში მოეწყობა, სადაც სადღესასწაულო ღონისძიებები 4 დღის განმავლობაში 30 დეკემბრიდან 2 იანვრის ჩათვლით გაიწერა. შედარებით მოგძალებულად შევხვდებით ახალ წელს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ საახალწლო განწყობა არ გვექნება ქალაქში. ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს, რომ რამდენიმე მისამართზე იქნება საახალწლო ღონისძიებები, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან დადებით და პოზიტიურ საახალწლო განწყობას შემოიტანს ჩვენს ქალაქში. მაგალითად, ახალგაზრდობის სკვერში, ასევე ძველ რუსთავში იქნება თეატრის უკან სკვერი, მოერთვება ძალიან ლამაზად.